მეგობრებო, ჩვენ ვართ ეხლა თბილისში რესტორან საჭაშნიკეში და ნინა დრამამ უნდა გააკეთოს საწვის მასტერკლასი. მე უნდა გავაკეთო გურული ღვეზელი, რადგან ეს არის შობა. Are you ready, ნინა? Yeah, I'm ready. საქართველოში გაკეთებულ ხაჭაპურსაც და გურულ ღვეზელს არაფერი არ ჯობია. აქ მაინც და ქართული ხორბალია, ხო ეს? კი, რა თქმა უნდა, მახა. ქართული ყველი, ქართული ხორბალი, ქართული კვერცხი და ქართველების მიერ დამზადებული საქართველოს ჰაერზე. ქართული ხელები. Ah, it's mine. Wow. We did so good. Wow. როგორი გამოვიდა? ვაუ. მაგარია. სასწაული გემრიელია, მაგარია ძალიან. ვა, მაგარი.